ეს რა არის? სად რა სად ვარ? ძლივს ერეკლე გაიღვიძე. კი, მაგრამ სად ვარ მე? ეს რა ადგილია? ცოტა. შენ რო დაიძინე უცხო პლანეტელი მოვიდა და ბაზა ააფეთქა და სოფელში მოვიდა და ბაზა ააფეთქა და სოფელში გამოვიქცით. და რა სოფელია ეს? ანუ ვაფშე ანა სად არის? ანა სადაა? თუ იქ შევიდა სოფელში? ან სადმე? რა? დასველდები შედი. შევედი, მაგრამ ანა სად არის რომ მკითხოთ და ეს რა? საჭმელი აქ ვიწექი მე ხო? ზოგი რაღაცა გამახსენდა ახლა. და სანამ ვიდეოს ვიღებთ, არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება. არ ვიცი სად არის. ოკეი. ალბათ ბაზაში დარჩა, ან არა, არ ვიცი რამეც. ხო. სანამ ვიდეოს ვიღებთ, არ დაგავიწყდეთ არხის დალაიქება, გამოწერა და სანამ ვიდეოს გავაგრძელებდით, გთხოვთ, რომ ეს ვიდეო ავიყვანოთ 100 ლაიქზე, რადგან წინა ვიდეო 100-ზე ავიდა და გთხოვთ ეს ვიდეოც ავიყვანოთ 100-ზე. და მოდი გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო. ოკეი, და ეს სოფელი რომ დავათვალიეროთ. რა მაგარი სოფელია. წვიმს იქ. და მოველაპარაკოთ მერი თუ ყავს ვაფშე მერი. ჯერ დავიძინოთ და მერე შევიდეთ. კაი, მაგრამ კაი, დავიძინოთ. დავიძინე მე. შენ არ იძინებ? თუ არ გეძინებ? მე სკამზე დავიძინებ. კაი, მე მაშინ საწოლზე. ეგ დავიძინე მე. ტკბილი ძილი. ოპა. ამას ძინავს კიდე. ხო, ამას ძინავს. ოპა, გათენდა. რა ხმებს გამოცებ. სანამ არ გაიღვიძებს, ველოდებით, როდის გაიღვიძებს, რომ მივიდეთ აი ამ სოფელში. კი, მაგრამ ვინმე არა აქ არ ვერ გამოდის და ესეთი ადგილი ვერ იპოვა, თუ დაცვა რა, ან პოლიცია რა. არ ვიცი დიდად იმ სოფელში რა ხდება მას კიდე ძინავს. ფ ფ ხ ფ რინა. ოკეი, ახლა დაველოდოთ როდის გავაღვიძებ ახლა თორე. გაიღვიძე. გაიღვიძე. ეს სოფელში ვარ. არ გახსოვს? ან გახსოვს? რამაფერი? ან ყველაფერი ან არაფერი? და წავიდეთ იმ სოფელში, თორე მოვიწყინდი აქ დომი. ის ვინა? ჰა? ვა ხი ხი კი წავედი ვნახოთ. კაი, წავედით. ო, ამ პეჩინიას ავიღებ. ო, ეგერე ევიღე. წავიდეთ, ჩქარა ცოტა. წამო. თუ შია მოგცემ. არა, ვერ მოწყობილა. წამო. წამო. გამარჯობა. ეს ვინა? ელიკო. ზარო ელიკო. გაჩერდი. გამარჯობა, გამარჯობა. ახალმა ვიღაცამ ითხრა ჩემი. კი, მაგრამ მე ვიღაცას ვკითხავთ მერის ადგილი რომელია. ნუ რა გინდა? ესა? თუ წამოვკითხოთ აქ ეს ვინა? ენრიკე, შენ ხომ არ იცი მერის ადგილი? გამარჯობა, გამარჯობა. გვერდზე რო არის აი წითელი კარი, აი ეგ არის და აქ არის მერი ზუსტად და შეგიძლია რომ მიხვიდე მაგ და მე წავიდი თორე ძალიან ბევრი საქმეები მაქვს. კაი, ნახვამდის. წამოდი. აი ეს. ოკეი, დავაკაკუნოთ. კაკუ, კაკუ, გამოდი. კაკუ, კაკუ. ეს ლუკა. გამარჯობა. ახლა ჩვენ ვართ გია. გამარჯობა გია. ჩვენ ვართ აქ მოსული, ანუ ახალი ვიღაცები ვართ და სახლი ან რაღაცა გვინდათ. და რამეს ხომ არ მოგცემდით? გია, აქაური სოფლის მერი და დიახ, მე ვერაფერს ვერ მოგცემთ ჯერჯერობით. ამ ყველაფერში მუშაობა დაგჭირდებათ. თქვენ რო გიცით, ყოველ დღე წახვიდეთ ფერმაში და გამოიმუშაოთ ფული და რაღაცეები. რავი რა, მიხედეთ დანარჩენ. კარგი და ის სახლი რომ გვაჩვენოთ. რაო? კარგი სახლი. აი ეს რაღაც სახლი როა დასაწყისში წითელი კარი თუ არის შელობილი რო არავინ არ შევიდეს, ეგ შეგიძლიათ გაჭრათ და შეხვიდეთ შიგნით და დანარჩენი ყველაფერი თქვენი იყოს და თქვენ დასახლდეთ აი იმ ადგილას. და რავი, მიხედეთ საქმეს, მეც მივეცადია. ნახვამდის სწორედ. კარგი, კარგი, წამოდი. მადლობა. წითლად რომაა გადაღმული. აი ესა. ხო, აი მოდი, მოდი გავხსნათ. აჰა. ო. ამას გავხსნი. აა. სო. ოპა, ეს აქ ჩესტები, ეს დანაგვიანებულია. ე, ეს ვინა? ევრა ბინძურია. ხო, აი სახურავი ნახე. ამას გავაპრიალეთ, მაგრამ ეს ვინ გვიყურებს? ენრიკე. ესეც მოვტეხოთ. რომ აქ ტყუილა უბრალოდ რომ არ იყოს და გავალამაზოთ ჩვენი სახლი. აუ, კიდე შევიდა. ეს ბოთლები ავიღოთ, ხო? რა, რას აკეთებ? ეს ბოთლები ავიღოთ. მოტეხე შენაც. რატო ხო არ მოტეხ? აი, აქ ეს მოტეხ. აქეთ. ა? მე ობობის ქსელებს ავიღებ. მე ყველაფერი მოვტეხე, მეც ობობის ქსელები დარჩა მხოლოდ. ე. სო, აუ, ცოტა დარჩა. აი მოტეხე. ობობის ქსელები დარჩა. რატომ გვიყურებენ? ოპა, მოდი ჩესტებში ჩავალ. აუ, კიდეც ვუწყებ. აქ იმედია ნაგავი არის გაკეთებული. აუ, ეს აქ რა უნდა ამას შენ რას დადებ? გადი. ესეც ამოვაძრე. აქვს ხო? აგერ აი ბოთლი. აქ რაღაცებს დაუმატებთ ალბათ, იმიტომ აუ, აქაც აკლია ბლოკი. რო არავინ შემოვიდეს მაგიტომ და დე. აა რომ არ შემოვიდეს არავინ. იქ რომ დადო აქ. ალბათ ველები გვაქვს და ველები ვართ და მაგიტომ შემოდიან. ოკეი, აქ ჩავალაგოთ ისევ ბოთლები. ახლა ალბათ უნდა მოვიკითხოთ, ეს ჩამოვაგდოთ და ახლა მოვიკითხოთ მერის, ანუ სამუშაოს თუ დაგვაწყებინებ.. So ახლა წავიდეთ, გამოდი. ახლა წავიდეთ მერის ის ვიპოვოთ. ანუ მერს ვუთხოვთ, რომ სამუშაო წამო. ბზიკი. რომელია აქ რა? გაღი, ან დავკაგნო. კაგო კაგუ, კაგუ კაგუ, კაგუ კაგუ. ოკეი, შევიდეთ. შენ შდი მე წავალ. კაი, კაი. ოკეი, მე რო სამუშაოს დაწყება მინდა რა. სამუშაოს დაწყება მინდა და რამეს ხომ არ შემომთამაზებ, რომ დავიწყო სამუშაოს დაწყება. დიახ, დიახ, ხვალ დილას რომ მოხვიდე ჩემთან და შეგატყობინე ზუსტად რა სამსახურზე მიდის ლაპარაკი, ანუ ფერმაში იმუშავებ რა მოკლედ. კარგი, პრობლემა არ არის. ნახვამდის. მე წინდერ დღეს გისურვებ. შენც ასევე, შენც. მე ვიპოვე სამსახური, მაგრამ ხვალ უნდა მივიდე. წამოდი. შემო, შემო. და ასე. ესეც გამოვაშორო და ალბათ მოვრჩებით ვიდეოს. და დაგიბრუნდები. აუ, მე ლოგინს მოვიტან და დავდებ აქ. კარგი, მე ამ ქსელებს მოვტეხავ, თორე ნერვი გამიწყალეს, უკვე დეჟ სიმინო. ჩამოვესწორეთ მეგობრებო, ამას მოვტეხავ და დაგიბრუნდები. მე მოვტეხავ. ვა, ძლივს მოვტეხი დიდი წვალების შემდეგ. ოპა, ღამდება. ჰა, წამოდი. ლოგინი მოიტანე? კი, აგერ დაუდე სადმე, აგერ რა ჩემ გვერდ. მე ყავისფერი მაქვს, შენ როგორ რომელი ფერი მოიტანე? სად დადო ჩემი? მე დავდებ. ნა, წამო. წამო. კაი, დადე შენ ლოგინი და დეიძინე. რა შობი? მაგდი. მაგრა ფერი უნდა დაიძინე. ოპა, დაღამდა. დაიძინე. ხო, რას აკეთებ? აქ ფანჯარაც აღარ დაგვიტოვა, იმხელა ის. მე ნაცრისფერში დავიძინებ. გამოდი, წადი ეგეთ. დამიბინძურ აქ ლოგინი. აგერ ჩესტია რა, აქ ჩადი. მერე გადავაგდებთ ნაგავში. ჩემი მოკლედ მეგობრებო, ახლა უნდა წავიდე მე, ახლა უნდა წავიდე მერთან, მაგრამ სანამ წავალთ მერთან, აქ უნდა დავამთავროთ ჩვენი ბომჟის მეხუთე ეპიზოდი და ნახვამდის.